რაც ეხება დანაშა ულის მოტივს, მოგეხსენებთ 2017 წლის 1 დეკემბერს თბილისის საჯარო 51 საჯარო სკოლაში დილის საათებში გაკვეთილებს შორის არსებულ შესვენებაში, შესვენების დროს ამავე სკოლის მეცხრე კლასელებს საპირფარეშოში დახვდნენ ამავე სკოლის მე-11 კლასელები რამდენიმე პიროვნება, რომელთაგან ერთ-ერთს ჰქონდა პნევმატური იარაღი, მოახდინა მისი დემონსტრირება. მათ შორის გარდაცვლილები იყვნენ, ძალიან ბევრი პიროვნება იყო, მათ შორის ანუ ამ მხარეს, უფროს კლასელების მხარეს არიან გარდაცვლილებიც. კონკრეტულად ეს დეტალებზე ამჟამად ვერ ვისაუბრებ, ვის ეკუთვნოდა და ასე შემდეგ. მოხდა პნევმატური იარაღის დემონსტრირება, რასაც მოყვა რა თქმა უნდა ურთიერთშელაპარაკება. ეს გახდა ყველაფერი მოტივი უკვე შემდგომში ურთიერთობის გაგრძელების, რასაც შემდგომში მოყვა უკვე სკოლის გარეთა ტერიტორიაზე ურთიერთობის გარკვევა და ურთიერთშელაპარაკება. სკოლაში მომხდარი ინციდენტის შემდგომ ერთ-ერთმა მეცხრე კლასელი, ვინაიდან ასე ვთქვათ, შელაპარაკებაში მონაწილე საპირისპირო მხარე იყვნენ უფროს კლასელები, დაუკავშირდა თავის ნათესავს და სთხოვა დახმარება, რის შემდგომაც უკვე დაახლოებით 2 საათზე სკოლასთან შეიკრიბნენ სხვა სკოლის მოსწავლეები, რომლებიც ასე ვთქვათ დასახმარებლად მივიდნენ სკოლასთან და ასე ამის შემდგომ მოხდა მათ შორის ურთიერთობა. ცალსახად და კატეგორიულად უნდა განვაცხადო, რომ არც ერთი ბრალდებულის, მათ შორის როგორც დაკავებულის, ისე მიმალვაში მყოფი, არც მშობელი და არც ნათესავი არ არის პროკურატურის მუშაკი, არც ერთი ბრალდებულის, და შესაბამისად ის განცხადება და ინფორმაცია, რომ თითქოს პროკურატურის მუშაკის მხრიდან ხდება რაიმე ჩარევა აღნიშნულ გამოძიებაში, აღნიშნული არის სიცრუე და ემსახურება მხოლოდ და მხოლოდ პროკურატურის დისკრედიტაციას. ურთიერთშელაპარაკებაში და იქ შემთხვევის ადგილზე მონაწილეობდა დაახლოებით 20-მდე პირი, მოგეხსენებათ ორივე მხრიდან. აღნიშნული შემსწრე ერთ-ერთი პირი ნამდვილად არის პროკურატურის მუშაკის შვილი. ეს პიროვნება საქმეზე დაკითხულია მოწმის სტატუსით, მისი რაიმე შემხებლობა დანაშაულებრივ ქმედებასთან არ იკვეთება. ბრალი წარედგინა ორ პიროვნებას. მოგეხსენებათ, აღნიშნული პირებიდან ერთ-ერთი არის დაკავებული, მეორე ამჟამადაც იმყოფება მიმალვაში. ბრალი ედებათ მკვლელობაში არასრულ წლოვნის წინასწარი შეცნობით. ერთ პირს ედება ერთი პირის განზრახ მკვლელობა ბრალად, ხოლო მეორე პირს ედება მეორე პირის ერთმანეთისგან დამოუკიდებლად. დღეის მდგომარეობით დაკავებული არ აღიარებს დანაშაულს. ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებების ინტერესებიდან გამომდინარე, მე ვერ გეტყვით კონკრეტულად დატოვა თუ არა მან საქართველოს ტერიტორია, თუმცა ამჟამად მიმდინარეობს აქტიური სამძებრო პროცესები.